Kutaisis municipalitetis meris organizebit 7 ianuars shobis saghesasaulo mtsvlelova alilo moetsqoba. Ghonisiebashi adgilobrivi titmartvelobis sarmomadgenebis sasuliero pirebi da sabavsho ansamblebi chaertvebian. Mtsvlelova khalakits tavar sakhelisuklebo organosdan dghis 12 saatze daiqeba. Shedrovebuli nobati dghis tsentris benefitsiarebs gadaetsemat. Aghnishnoli ghonisieba traditsiul khasiats atarebs da qovelzliurat imarteba. Mimdinere tslis 7 ianuars shoa dghis 12 saatidan khalak Kutaisis municipalitetis meris administratsiuli shenobis მიმდებარე ტერიტორიიდან დაიწყება შობის დღესასწაულის მსვლელობა ალილო, რომელშიც ჩართული იქნებიან ქალაქისა და მხარის პირველი პირები, ასევე სასულიერო პირები, საბავშვო ანსამბლი ნაინაი გაუძღვება მსვლელობას წინ საშობაო ალილოს გალობით. მარშრუტი იქნება შემდეგნაირი: მერიის ადმინისტრაციული შენობა, სავაჭრო ცენტრი ქარვასლა, კინოთეატრი საქართველო, ცენტრალური მოედანი, შემდეგ უკვე რუსთაველის ხიდი. თუკი ამინდი ხელშეგვიწყობს, აღნიშნული მსვლელობა გაგრძელდება გამარჯვების მოედნამდე. რაც შეეხება შეგროვებულ ნობათსა და სურსაც, დაურიგდება მსვლელობის დასრულების შემდეგ ქალაქის დღის ცენტრების ბენეფიციარებს.